Gasul națel și Gheorghe Vegantan ertat tepșiț avedit. Cioeni mizani iho 88 saci velur pirobebidan garțeva. Gada vlahet uzar mazari civim dinare da umic uerți hebim ceame. Titkostan mizantan ahlos vikavit, magram quelaze didi sirtule ger kidev țin velodeboda. Bicho, ragaz dasakhle barchanse. Წესით მოვი უნდა გამოჩდეს. ანუ რუკაზე ჩნდა. სამხრეთისკენ თუ წავიდოდით, წესით უნდა გამოჩდეს და უბრალოდ პირდაპირ გავარდეოთ სიარული. თუ კიდევ შორს არის? ragaz, ე. ა, ხა ალბათ სიმინის პლანტაცია. საჭმელი თუ? სიმინის პლანტაცია. ესე იგი ახლოს ვართ. დასახლება ახლოს უნდა იყოს. დასახლება ახლოს, ეს იჭმევა ხო? ეს ავიღოთ ყოველ შემთხვევაში. ბიჭო, მოხარ, თან შევწვა. აჰა, შეიძლება, რატომ ასე? აი პონტია, იქნებ კიდევ შეგხვდეს სიმინის პლანტაცია მაინც. აჰა. აი, აგერ კიდე. ოპ, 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 დაიცი. ეს არის, მე პარ როგორი. კაი. და მე უნდა გავშნო. ახალი თუ ძმე. იო, ძველია, მაგრამ მოიხარშება. აჰა. მოიხარშება და ნუტრიენტების თემა, ვეა, ცილა რა ვარ. ეს ნახშირწყალი ავად, ხო? ნახშირწყალი და ცოტა ცილა იქნება კიდე რაღაცა. პრინციპში ბატიბოდი შეიძლება მის გაკეთე. ო, ბატიბოდის მივესალმე. აჰა. აი, მეგობრებო, რა ვიპოვეთ? ნადავლი. მაგრამ ჩემი აზრით არ გამოგვედგები, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ახლოს ვართ მოსახლეობასთან. ბონდო მოიც, ბონდო. ხო არ მივედით? არ მგონი. შორსა ვართ კიდევ? არ ვიცი კი, არ ვიცი. ხო არ მივსულ ვარ? ჯერ არა. ბონდო! ხო არ მივსულ ვარ? ბიჭო, რა ვიცი, მაქინა გადახედე ჩანს რა მე? არაფერი არ ჩანს, არა, უკაცრიელობა. ოდა ესე იგი არ მივსულ ვარ. ბონდო. არა გიო, არ მივსულ ვარ. და მგონი გონი დავიკარგეთ, არასდროს ავიდით. ბიჭო, მას მას თითმა მიმწუნა კაცო. თითმას გიმწუნა და მგონი ზემოთ. მეგობრებო, მგონი დავიკარგე სამხრეთისკენ უნდა წავსულიყავით, მაგრამ აი მოსახლეობა არც არ ჩანს. აი ხიდანაც გადაიხედა. მაგრამ ერთი იდეა მაქვს, მე ვიცი კომპასი შექმნა, უკეთესი კომპასი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ გიმწუნებს. მაგრამ ამისათვის გჭირდება წყალი. წყალი ხო ახსე დინარეზე? ჩუ წესი წყალი უნდა იყოს აქ. ეს რა არის? აი წამოიყვანე ასეთი კაცი გადასარჩენად მეგობრებო. ბიჭო არა და მახსოვს რომ ავავსეთო, უეჭველი ავავსე. და გადინდა? თუ დალი? არ მახსოვს. აი ძალიან შორსაც არ ვარ დინარისგან. მაგრამ შენ მოგიწევს უკან დაბრუნება. და ჯილდო გექნება აი ასეთი. შენთვის სპეციალურად წამოვიღე. აი ასეთი. რა არის? მინი ანანასი? ძალიან გემრიელია. მოგეწონება, ალბათ გასინჯული არ გაქვს. თუ მოიტან აი ამ ბოთლი წყალს დინარიდან, ეს ანანასი შენია ძმაო. აგერ მე და აგერ შენ. შორს კი არის ცოტა, მაგრამ რავი, ანანასისთვის შეიძლება რომ წავიღო. იმიტომ რომ შენი ბრალია რო არის. შეიძლება თან წავიღო. სად უნდა წაიღო? ეს აქ იქნება. წყალს მოიტან შენია ანანასი. მე აქ დაგილოდი და ანანასისთვის კი ღირს კაცო, თან დავლებ რა. 40 წუთი იქით, 40 წუთი. ნახევარიც მეყო. სპორტმენი კაცი ხარ? წავალ მაშინა. ხო. მიდი აბა. მოკლედ ძალიან რთულია მეგობრებო, გიოსთან ერთად გადარჩენა, იმიტომ რომ არ მისმენს. აი 100%-იანად გეუბნებით რომ მახსოვს ზუსტად უთხარი, წამოსვლისას წყალი ავსეო. დავიწყდა კაც. მაგრამ აქ რაღაც საინტერესოა ვიშოვე მეგობრებო და მგონი ეს არის ასკილი, რაღაც ასკილს გავს. გიორომ არ არის ვისგავასინჯო ახლა, მაგრამ აი ვიზუალურად მახსოვს რომ აი ბებია ჩემი კრეფტა ესეთ რაღაცებს და ჩაის აკეთებდა. ძალიან სასარგებლო და სამკურნალოა. ამით შეიძლება ჩაის დამზადება. დავკრებს ანუ გიომოვა და საღამოს ჩაისაც დავლევთ. ბიჭო, დინარი არა ისატო, დინარზე რა წავა ხ, მაგარი მეზარე ბაჭი. ბიჭო, მაგარი იდეა მაქვს. ვერაფერს ვერ მიხვდება ვაფშე. მოიცადე. კამერა გაწევი. ესე იგი, მეგობრებო, იმისათვის რომ შეუქნათ, კარგი კომპასი ამისათვის დამჭირდება. ჭიქა, ბოთლი ან რამე კოლოფი და ახლა აქ ძალიან ბევრი ნაგავია, ამის გამო შეიძლება გამელანძღეთ, მაგრამ დღეს ნაგავის გამომადგება. ხანდახარ ნაგავი საჭიროა. ეს პრინციპში ამის გადაჭრა შეიძლება, მაგრამ რაც უფრო ღრმა და ფართო იქნება, უფრო უკეთესი აი ასეთი რამე გამოგვადგება თუ გახრეტილი არა, ამიტომ წყალი უნდა ჩაესხას. აი ამაში. სა დაგჭირდება კიდე ფოთოლი და რამე მავთული. ბონდო! ნახე, წყალიც. ვა, რა მომუდი? დაუბრუნდი. რა მალე დაუბრუნდი? წყალიც. ირბინე თუ ირბინე? სად არის ჩემი ანანასი? წყალი.
Da, cam tu parăm dinare. E pe rigam și așa. Voi țardali, băi, dinare și scali, argini. Piri unde gamobilu. Minerale, barile, biardale. Piri unde gamobilu, gamișal. Ხო გითხარი არდალიო მითხი ხო კანალიზაცია ხო რა აქვს იმიტომ რომ იქ დინარეში ჩვენ სადაც ვიგვანავთ გვერდით იყო კანალიზაცია გინდა ხო რა აქვს დინარიდან ავავს დინარიდან ავავს ეს წყალი ბარიანი გემოგძან რაღაცნაირი შეიძლება გირდოვანი შეიძლება რაღაც მინერალური შედის იქ რაღაცა ბორჯომის წყალი შედის ხო ალბათ არ ვიცი მინერალები იქნება რაღაცა ხო და ახლა ჩვენ გვიდა კომპასი ამისათვის საჭიროა რამე ფოთოლი ან ბალახი ცოტა დიდი და მავთული მოდი შენ ბალახი მოგებნე ბალახს მოვიტანე და მე მავთულს ნახავ ახლა ჩანთას ამ კონდა. აი. აი ეს გამოდგება ალბათ. ცოტა ცოტა ვიყაფა. წავაბალა. არა მეჭო ფოთოლებით უნდა იყოს რომ ეს დაუდო. ფოთოლებით. აა ნახე ნახე რა მსხვილი ბალახია. ასფურცელას რო ეძახიან. აი აი ნახე. არა არა ეს არ გამოდგება. არა კარგი. მსხვილი რამე მსხვილი გვინდა. კარგი შენ დაიჭირე მე მომძებნი. მსხვილი. დაიჭირე. ცოტა ცოტა. აი. აი ასეთ ფოთოლი გამოდგება მგონი მეც ცოტა ის გქონდა. აა ეგ არის. წავედით ხო კომპასი შევქნათ. ესე იგი წყალი უნდა ჩავასხათ. აი სადღაც ამდენი ზემოდან ბალახი ავთული მომეცი. აჰა. შემდეგ მავთული უნდა გავახუროთ თმით რომ შეიქმნას ელექტროენერგია. მაგნიტური ველი? ხა, მაგნიტური ველი. Оп. Ага. Самхрети гвинда, самхрети, самхрети. Качердеба ахла? Угу. Сейчас качердеба, ик ари самхрети. Ага, качерде. Всё. Самхрети ари сикет. Самхрети ари икит. Икит, икит. А, икит. Икит, ხო. ესე იგი, მეგობრებო, დავადგინეთ, რომ самхрети არის აი იქით და ჩვენ არასდროს წამოვედით. სავარაუდოდ, ზემ გვიმტყუნა. და ეს ახლა სწორად გვაჩვენებს. ჩიკი მაგრამ ამას როგორ უნდა ვენდოთ ახლა ერთხელ გენდე მზეზე მზემ გვიმტყუნა ახლა ამას როგორ ვენდოთ ზა გიო ეს არის ჩვეულებრივი ფიზიკა ფიზიკა არასოდეს არ იტყუება და ეგრე მზეც ფიზიკაა მე პრინციპში მართალი ხარ მაგრამ ახლა დარწმუნებული ვარ რომ სწორად მივდივართ წავედით წავედით სანამ არ დაგვიღამთ ხო გიო თოვლი ხო საიდან აქ თოვლი ჯო ვერ წარმომედგინე რა თქმა უნდა თოვლი ვიპოვე დღეს არის სადღაც 15 გრადუსი ალბათ მაგრამ თოვლი ჯერ კიდევ არ დადა თუმცა იქ ყველგან სიმშრალია გაწერეთ კომენტარებში რატომ არის აქ თოვლი მაგრამ მაინტერესებს და მანამდე ჩვენ ნორმალურ წყალს ავაფშეთ ამით მეგობრებო დაიმახსოვრეთ არ არის ამ შემთხვევაში რაც არ უნდა წყურული წყვიამოდეთ არ შეჭამოთ თოვლი თოვლი არ დაგანაკლებთ და ამასთან დამატებით შეიძლება მოიწამოთ შეიძლება მოიწამოთ ეს თოვლი აუცილებლად უნდა გადნეს და ადუღდეს ბევრი ვიარეთ თუ ცოტა უზარმაზარ ტბასთან მივედით. ესე იგი, მეგობრებო, მოვედით სადღაც დიდ ტბასთან. სავარაუდოდ ცოტას გავშერდებით აქ. აა მე შევეცდები რომ დავიჭირო თევზი. თევზი? ამით რას დაიჭირო? აა ამით არა, დანას გამოვიყენე. შენ და ნაუნა მათხოვო. კი ბატონო. და ცოტას ვინადირეთ, იმიტომ რომ ეს არის ჩელენჯი, ვინ გადარჩება დღეს? ხორთიჭამია თუ ბალახჭამია? ნახავთ ვალეს. ბავშვობაში მე ხშირად მადირობდი. თევზებზე, ოღონდ დინარეში და შევეცდები რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩემი გამოცდილება. იარაღის მზადაა მეგობრებო. გონ კიواد არის. დავცადოთ ახლა თუ დავიჭერ რამეს. მეგობრებო, ახალი იდეა მაქვს. მოვიდა 100 კილის დროც. ჩემი აზრით 100 კილი ძალიან არომატიულია და შეიძლება ამაზე ცოტა დიდი თევზი რომ მოვიდეს. აი ასე რა ჩავყაროთ. ჩემ მეგობრებო, გონი რაღაც დიდი დავინახე. აშკარა თევზი იყო რაღაც. გოი რაღაც დავიჭირე. გიო! ვიო! თევზი! ხ!
Ой, давай. Давай, давай. Дайте, дайте, дайте. Ратем зия, бичонит. Чурам хела, то. Самзине, то 3-4 кило икнеба. Ти, 5 киломде икнеба эс. Хо, ра, даахлобит. 3-4 кило албат, ра. Э, адамიანია ცხოველი, თორე განაცხოველია ცხოველი. მეგობრებო, აი ასე გამოიყურება ეს თევზი, არ ვიცი რა თევზია. თუ თქვენ იცით, დაწერეთ კომენტარებში. მე კი დღეს იქნები ნოყიერი ცილებით. როგორ დაიჭირე ამხელა თევზი? ბიჭო, რათემა იყო, იცი, ნაპირთან რომ ჩავიყარე რაქსკილი, რაღაც ფორთხიალობდა რა, დავინახე, მაგრამ თითქოს და ისეთი სეზონი ახლა რომ აი რთულად მოძრავდნენ, თუ წყალი როცივია, გაყენულია ნახევრად, არ ვიცი. შეიძლება ასკილს ჭამდო. რაღაც ასკილმა მოიტყუა. ასკილმა მოწამლა ალბათ. ან მოწამლა. ასე თუ ისე, კარგი თევზი მოვინადინე, მეგობრებო და ახლა ჩვენ წავიდეთ, სასწრაფო ცეცხლი უნდა დავანთოთ და ეს ყველაფერი შევწყვეთ და რა თქმა უნდა მე შევჭამ, იმიტომ რომ შენ ხორცი არ გეჭმევა. მე არ გეჭმევა. შენთვის ანანასი მაქვს, რომელიც შენ გაიმარჯვე იმისათვის, რომ წყალი მოიტანე. თუმცა ჩვენ პარება წყალი იყო ეს თუ რა. კაი, აბა წავედით. წავედით აქედან ცეცხლი დავანთოთ. ხალხურ ბუნებაში ყველაზე ჯადოსნური არის ცეცხლი. ცეცხლი გვათბობს, ცეცხლი ჩვენ საჭმელს აკეთებს. ცეცხლის გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა. ველურ ცხოველებს აფთხობს. აი ხა, ცეცხლთან. ცეცხლთან. ბევრს ეშინია ტურების, მგლების, მაგრამ არც ერთი ცხოველი არ მოვა, მათი ინსტინქტი ესეთია, რა ცეცხლთან არავინ არ მოვა. ასე რომ ცეცხლი არის აი ყველაფერი რა. და მე გირჩევთ თუ ღამეთ დარჩებით ხოლმე სადმე ტყეში ან რაღაცა. ღამე შემოინახოთ ფიჩხი და ხანდახან შეუკეთოთ ხოლმე, რომ ცეცხლი მთელი ღამე იყოს. და ძალიან უსაფრთხოდ იქნებით. მეგობრებო, გაფრთხილებთ, ვისაც სუსტი გული აქვს, შეგიძლიათ ახლა მე გადაახვიოთ. იმიტომ რომ არასასიამოვნო მომენტი იქნება. რამდენი დაწყავი ქონია? გიოგინდა, შეჭამ. ცილები, ცილები. ღამისთვის და ღამე შევჭამ. ადღაც ალბათ კუდი მეყოფა. ადღაც აი ახსენე რომ მოვჭრა, მგონი. აი ეს. მგონი ეს მეყოფა. არის ონია? დავინით. შოქში ჩამაგდო რა არის ეს? რა კარგად შეიძლება? ნაკურთხალზე შემწვარი თევზი, მეგობრებო. ნახოთ აბა რა გემო აქვს. სკანი დამწვარია, გადავაგდოთ. ამაზე არ გამაკრიტიკოთ და ახლა შევჭამ როგორც წვას. აბა გადაიღე. ნერ წყვები მომდის. ნამდვილი ცილა, ხო? ცოტა მარილა კი, მეგობრებო, თორე იდეალურია. იცით რა ზემწდება გული, რომ ჩემთან გვერდით არ ხართ ახლა და ჩემთან ერთად არ ისე ამოვნებთ. ჩემი ჯილდო ანანასი მივესალმები. წვენწვენიანი უსაყვარლესი. იო, ცოტა ანანასი მომიჭერი რა. როგორი ანანასი? ძალიან მაგარი. ჩოლებრი ანანასი ჯობია თუ ერთად იგივე? ბევრად ჯობია ჩოლებრი ანანასი. უფრო ტკბილია. აა, გავსინოთ აბა. ძვირფასო კომპანიებო და ბიზნეს წარმომადგენლებო, გადაცემას როგორ გადავწერთ, თებში სჭირდება გენერალური სპონსორი. პირველმა ნაწილმა ერთი დღის განმავლობაში 150,000-ზე მეტი ნახვა დააგროვა და საქართველოს მასშტაბით პირველ ადგილზე გავიდა ტრენდებში. გამოიყენეთ ეს შანსი და დაგვიკავშირდით იმეილზე. როგორც კი დავისმენეთ და დავნახდით, ისევ გზას შევუდეკით. ისტორიის უმეტესი ნაწილის განმავლობაში ადამიანს მოუწია ბუნებასთან ბრძოლა, რათა გადარჩენილიყო. ამ საუკუნეში კი ადამიანი იწყებს იმის გაგებას, რომ გადარჩენისთვის მან პირიქით ბუნება უნდა დაიცვას.
ჩვენ კი წინ ბოლო ეტაპი გველოდებოდა. თელი ღამის გათევა საფრთხით სავსე უხრა ტყეში.